და დავბრუნდი პირდაპირ ეთერში, დავბრუნდი უკვე სამნი. მარიამ ჩოჩია შემოგვიერთდა საკმაოდ საინტერესო თემით, რომელიც არაერთხელ დავაანონსეთ და მოდი მას მივცეთ ახლა. ესტაფეტა გადავცეთ და დილამ შვიდობისა მარიამ მოგესალმებით. რომელიც აპირებს ახლა. და რომელიც ძალიან საინტერესოა. დილამ შვიდობისა, მოგესალმებით, მივესალმები ჩვენს მსმენელს, მომენატრა სტუდია, იმიტომ რომ დიდი ხანი არ ყოფილვარ, ძირითადად Skype ჩართობით შემოიფარგლები ხოლმე ეთერში. ჩვენ ვისაუბრეთ ძალიან საინტერესო თემაზე, რომელზეც თქვენ ნაწილობრივ ისაუბრეთ ანონსის ფარგლებში. თუმცა ახლა უფრო ვრცლად უნდა ვისაუბროთ და რა გახდა მიზეზი იმისა, რომ გვესაუბროთ თანამედროვე ირანზე და შემოქმედის ბედზე, ასე ვთქვათ, ირანში. ფარუხ ფარუხზადის საღამო გამართება დღეს, პოეზიის საღამო. ეს გახლდათ პოეტი ქალბატონი, რომელიც ძალიან თამამი აღმოჩნდა მე-20 საუკუნის ირანისთვის და ამის გამო ძალიან ბევრი განსაცდელი გამოიარა, ასე ვთქვათ, მაგრამ მე არ მინდა ხა მე თვითონ მოვყვა ეს ისტორია, იმიტომ რომ ამაზე სასაუბროთ ჩვენთან ხაზია თარგმნელი, აღმოსავლეთმცოდნე პოეტი გიორგი ლობჟანიძე, რომელიც უკეთ მოგვიყვება ამ ადამიანის შესახებ. მოგესალმებით გიორგი. დილამშვიდობისა, მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა რომ დაგვთანხმდით ჩართვაზე და მე მინდა გკითხოთ აი ამ ქალბატონზე, რომელზეც მე ეს შესავალი გავაკეთე, ფორუხ ფაროხსაძე რო ვისაუბროთ. რატომ გაიარა მან ასეთი რთული ცხოვრება, ასე ვთქვათ, ანუ რის გამო მოხდა ის, რაც მოხდა? როგორც ვიცი, მას დედობის უფლებაც კი ჩამოართეს, ბავშვის შვილის ნახვის საშუალებას არაძლევდნენ და აი ამაზე რო გვესაუბროთ. სანამ ფორუხ ფაროხსაძე საუბარს დავიწყებდი, ალბათ ჯობია დღევანდელი საღამოს შესახებ გიქხავდეს სიტყვა. ეს საღამო, როგორც სწორად აღნიშნეს, გამართება კავკასიურ სახლში. კავკასიურ სახლს აქვს ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი კულტურის კალენდარი, სადაც ჩვენი რეგიონის ქვეყნების, ესე იგი, მნიშვნელოვან თარიღებს აღნიშნავს ამა თუ იმ ფორმით. ეს იქნება ვთქვათ ეროვნული დღესასწაული მათი, იქნება და მნიშვნელოვანი პოეტების დღე, დაბადების დღეები, თუ საერთოდ გამოჩენილი ადამიანის ადამიანების დაბადების დღეები. ეს საშუალებას გვაძლევს ხოლმე, რომ კიდევ ერთხელ ცალი გადავალოთ, თქვა, ამ ქვეყნების დღევანდელობას, არსებულ ვითარებას, მათ ისტორიას და რაღაცნაირად ვიგრძნოთ კავშირი ჩვენს უშუალო მეზობელ ქვეყნებთანაც და დანარჩენ მსოფლიოსთანაც. ეხლა რაც შეეხება ფორუხ ფაროხსაც, რატო ავიჩი ფორუხ ფაროხსადი, 5 იანვარს არის ფორუხ ფაროხსადის დაბადების დღე. მოგეხსენებათ, ჩვენთან ახალი წლის დღესასწაულები იყო და უფრო ადრე ვერ მოხერხდა ამისი აღნიშნა და ამიტომ გადავწყვიტეთ წლის ბოლოს მაინც რაღაცნაირად აღგვენიშნა ფორუხ ფაროხსადის დაბადების წლისთავი, იმიტომ რომ ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი ფიგურა მე-20 საუკუნის სპარსულ პოეზიაში, ირანული პოეზიის ისტორიაში. და რაც თავარია, ფორუხი არ არის მხოლოდ ისტორია, ფორუხი ძალიან მნიშვნელოვანი პოეტია დღეს და რაც დრო გადის, უფრო და უფრო გამოიკვეთა მისი მნიშვნელობა. თავისთავად ის, რომ პოეტი ტრაგიკული ბედის აღმოჩნდა, ალბათ გასაკვირი არ არის ჩვენი ტიპის ქვეყნებისათვის, გულისხმობ თქვა რეგიონის ქვეყნებს და გარკვეულ სოციალურ სისტემასაც, რომელშიც ეს ქვეყნები არიან მოქცეულები, რომელსაც ეს ქვეყნები ექვემდებარებიან. საერთოდ სისტემა ძალიან წუნავს პოეტს. მე მინდა გითხრათ, რომ ეს ფორუხ ფაროხსადი 1935 წლის 5 იანვარს დაიბადა და გარდაიცვალა 1967 წლის 17 თებერვალს. ავტოავარიაში დაიღუპა. ანუ მისი ცხოვრება დაემთხვა არა ისლამურ ირანს, არამედ შაჰის პერიოდს, როდესაც დაჩქარებული პრესით მიდიოდა ქვეყნის ვესტერნიზაცია. ირანში იყო, ირანში ასე ვთქვათ, ცდილობდნენ ევროპული ცნობიერების, ევროპული ცხოვრების ყაიტის დამკვიდრებას, მაგრამ ამის ადამიანის უფლებებისა და თავისუფლებების თავისი დეკლარაციით, მაგრამ ამის მიუხედავად ფორუხი დედისწერა მაინც აღმოჩნდა
ტრაგიკული, იმიტომ რომ როდესაც ადამიანი გარკვეული ჩარჩოებიდან გადის, ამოვარდნილია თავისი ცხოვრების პირველ რიგში ნიჭიც, რითი შეიძლება ადამიანი გამოირჩეს სხვებისგან აზროვნების მანერით, ნიჭიც და ამით ვეღარ ჩაეწიოს მერე ვერანაირ ჩარჩოში და ისედაც რაღაცნაირად დაყვება ხოლმე ეს ბედი მდევარივით დაძევს პოეტს ეს თავისი ბედის სფერა და ჯერერთი საკმაოდ შეძლებულ ოჯახში დაიბადა, მამამისი სამხედრო პირი იყო და ასე ვთქვათ თავიდანვე ისეთი კარგი განათლება მიიღო, თუმცა სკოლა თავისი სიჯიუტის თუ არჩევანის გამო არ დაუმთავრებია, გადაწყვიტა რომ ესე იგი მერვე 19 კლასიდან გამოვიდა და გადაწყვიტა რომ ნატიფი ხელოვნების სკოლაში ესწავლა რაღაცა ხელგარჯილობა და ეს იმას არ ნიშნავს რომ თვით განათლებაც არ ეწეოდა, მან კარგი განათლება მიიღო, თუმცა ადრეულ ასაკშივე გათხოვდა და გათხოვდა ჩეულებრივ ასე ვთქვათ რიგით ადამიანზე კი არა, მისთვის მნიშვნელოვან პიროვნებაზე, ვისაც ვინც ფორუხის პედლებიდან ჩანს, რომ ფორუხს თავის დროზე ძალიანაც უყვარდა. ეს იყო ცნობილი სატირიკოსი, ირანელი სატირიკოსი, სატირის დიდოსტაც ეძახდნენ მას თავისი ახალგაზრდული ასაკის მიუხედავად და ამის მიუხედავად, რომ ვთქვათ სიყვარულით შერთულები იყვნენ, გარკვეულმა პრობლემ წაიჩინა თავი ამ კაცმა თავის დროზე, იცოდა რომ ფორუხი ლექსებს წერდა, რომ პოეტი იყო, მაგრამ როდესაც ეთქობა ცოლად მოიყვანა, მერე გააცნობიერა რომ პოეტი. და ერთ-ერთი პირველი იყო, მე მგონი, ვინც ასე ვთქვათ უარყო ეს ადამიანი, ხო? თუ კი, უარყო, ხო, რასაკვირველია, უარყო, იმიტომ რომ საქმე სასამართლომდე მივიდა და საქმე ისაა რომ ფორუხის ასე ვთქვათ გარყვნილების დასტურად მოიტანა ის არგუმენტი სასამართლომ და მომჩივანმა მხარემ, ანუ ქვრის მხარემ, რომ იგი ლექსებს წერდა. საინტერესო. თავისთავად ეს უკვე ნიშნავს, რომ ეს არის არჩევანი პოეზიის სასარგებლოს, როდესაც პოეზია ადამიანისაგან ითხოვს საერთოდ. ბატონო გიორგი, ერთი კითხვა მაქვს. ერთ-ერთ წერტილში თავად ქალბატონი ფორუხი ამბობს, რომ ერთი დღეც კი არ ყოფილა რომ მე მივჯდომოდი მაგი და სამეღო კალამი და არ მეფიქრა ცენზურაზეო. თქვენთვის, თქვენი ხედვით, რამდენად ჩანს მის შემოქმედებაში, რომ ის ცენზურის ზეწოლას ასე განიცდიდა? იცით რა არის, ფორუკი არის, არიან პოეტები, რომლებიც რაღაცა თვითნაბადი ერთბაშად ამოხედქავენ და ვთქვათ ერთი ამოთქვევა და მერე დამთავრდა ყველაფერი. არის მეორე ტიპის პოეტი, რომელიც ნელ-ნელა იზრდება, ვითარდება, თავიდან თითქოს შეუმჩნეველია ისეთი მნიშვნელოვანი არაფერი, მაგრამ მერე ცხოვრების რაღაცა ეტაპებს გადის და აღმოაჩენ, რომ აი ეს როგორ გაიზარდა საერთოდ, ვთქვათ, აი იქიდან, საიდანაც დაიწყო, რა საოცარი რამე ჩამოყალიბდა, იმიტომ რომ ის იზრდება, როგორც პოეტი, ასე ვთქვათ, ფორუხი იყო ამ მეორე ტიპის პოეტი, რომელიც მუდმივად იზრდებოდა. ის თავიდან სხვათაშორის პირველ კრებულებში არ ჩანს, რომ გადატრიალებას მოახდენს რაღაცა მნიშვნელოვან სიტყვა-სიტყვის სპარსულ პოეზიაში. ეს არის რასაკვირველია კარგი ლექსია იმ პირველ კრებულებში, მაგრამ მაინც ტრადიციული პოეტიკით, მაინც რაღაცა ქალური სევდა, რომელიც ვერ ცდება პიროვნული ტრაგედიის ჩარჩოებს და შემდგომ უკვე, აი სხვათაშორის განქორწინების შემდეგ, როდესაც მას დედობის უფლება ჩამოართვეს და ერთადერთი შვილის ნახვაც კი აუკრძალეს ფაქტობრივად ამ ბრალდების გამო, რომ ესე იგი ის გარყვნილია იმიტომ რომ ლექსებს წერს, შემდგომ უკვე, აი ნამდვილი პოეტი ჩნდება ფორუხ ფაროქსადის სახით და მის ლექსებში მკვეთრად იჭრება სოციალური თემატიკა, არის საოცრად კრიტიკულად განწყობილი არსებული სინამდვილისადმი, ეს არ არის დეკლარირებული, ასე ვთქვათ, ეს არის ნამდვილ პოეზიად გადაწეხილი. ფორუხი ყოველთვის ცდილობდა, რომ
ფრაზაზე ემუშავა, ამას ყოველთვის ხაზს უსვამდა, რომ ფრაზა არის ძალიან მნიშვნელოვანი და ამბობდა, რომ მე თანამედროვე პოეტებისაგან ბევრი რამე ვისწავლე, ადრე როდესაც ლექსს წერდიო, ავარიყო რომ რაღაც დამეწერა და თითქოს რაღაც მემატებოდაო და ეხლა უკვე ცხოვრების მიწურულს მე სამწერს, ეხლა როდესაც ლექსს წერ, თითქოს ჩემი სულიდან რაღაცას ვიცლი და სხვებს ვუწილადე. ხო, ეს განცდა ძალიან მნიშვნელოვანი განცდა ყველასთვის, ვისაც კი ალბათ ერთხელ მაინც უბრძნია რა არის ლექსის წერა. ბატონო გიორგი, ჩვენ ბევრი ვისაუბრეთ იმაზე, რომ ამ ყველაფერს ირანში აღიქვამდნენ გარყვნილებად. ჩვენი საუბარი უკვე დასასრულს უახლოვდება და ჩვენ მსმენელს დაინტერესდებოდა ალბათ, თუ რა წერდა ასეც ეს ადამიანი ფორუხ ფარუზადი. იქნებ რაიმე ნაწყვეტი წაგვიკითხოთ მისი ლექსიდან? კი ბატონო, მე მეშუაღამიდან მოვდივარ, მე ღამის კიბიდან და სიბნელის ბოლოდან ლაპარაკობ. შინ თუ მესტუმრები, საჩუქრად კეთილო, ლამპა მომიტანე და ერთი სარკმელი, რომ იქიდან ხალხით გადაჭედი, ბედნიერებით აწყვიალებულ ქუჩას გადავხედი. აი, ეს არის ფორუმ ფარუხზადე. ეს არის გარკვნილება, ეს არის გარკვნილება. ძალიან დიდი მადლობა. კიდევ ერთხელ შევახსენოთ ჩვენს მსმენელს, სად უნდა მოვიდეს და შემდეგ უკვე დაგემშვიდობებით და გავაგზავნოთ. კი ბატონო, მიღოდებით საღამოს 6 საათზე კავკასიურ სახლში, გალაქტიონის 20 ნომერში. კარგად ზამდებოდეთ. მადლობა თქვენჯერ, დიდი მადლობა. მე სხვათშორის მაქვს კიდევ რამდენიმე მაგალითი უკვე თანამედროვე ირანიდან და გუშინ შევეცადე, რომ რამდენიმე კონკრეტული ფაქტი მომეძიები. და თუმცა რა თქმა უნდა თანამედროვე ირანში მთლად ასეთ სიტუაციაც არ არის, ნამდვილად პოეტებს ნამდვილად არ უწოდებენ გარყვნილებს, მაგრამ მაინც მინდა რამდენიმე ფაქტი გითხრათ. მაგალითად მოხსენ მახბაფის შესახებ უნდა გითხრათ ახლა, რომლის ფოტოსაც თან ვაჩვენებ ჩვენს მსმენელს და მაყურებელს. ეს ადამიანი გახლავთ ირანელი რეჟისორი, რომელიც 2005 წლიდან წავიდა ირანიდან და ის ამბობს, რომ ირანში დღეს ისეთი სიტუაცია, ანუ ორ ნაწილად არის გაყოფილი, ასე თქვა, ირანი. არიან ადამიანები, რომლებიც დემოკრატიისკენ ისტროფიან და არიან ადამიანები, რომლებიც ჯერ კიდევ ძველ დროში არიან ჩარჩენილებიო, მაგრამ ის იმიტომ წავიდა ირანიდან, რომ მისი ფილმები, ასე თქვა, ხელისუფლებას არ მოსწონდა და მუდმივად იყო ზეწოლის ქვეშ და მეტიც, როდესაც ის ჯერ წავიდა ავღანეთში, შემდეგ სხვადასხვა ქვეყნებში და ბოლოს, როდესაც ის პარიზში დაბინავდა, ასე ვთქვათ, მას ირანის ხელისუფლება უგზავნიდა, თვითონ ესე ამბობს, უკვლელებს მიგზავნიდა სახლში, რომ მოვეშორებინა თავიდანო. ამჯერად მას ეს პრობლემა აღარ აქვს საბედნიეროდ. თუმცა არის მეორე აზრით, მაგალითად სეიფოლა სამადიანი, რომელიც ფოტოგრაფი გახლავთ ერთი წუთით, რომელიც ფოტოგრაფი გახლავთ და ის ამბობს, რომ მე ვმუშაობ ერთ-ერთ ფოტოჟურნალში ირანში და ჩვენი ჟურნალი არასდროს არ ერიდება ხელისუფლების კრიტიკას, რა თქმა უნდა, ამის გამო მათ პრობლემები აქვთ, მაგრამ არა იმ დონის პრობლემები, რომ მას მოსაკლავად დასდევდნენ. და საინტერესოა ისიც, რომ ახლა მე მინდა გაჩვენოთ ახალგაზრდები, რომლებიც სახლში როკ მუსიკას უკრავენ, მაგრამ უნდა გითხრათ, რომ ირანში თურმე აკრძალულია როკ მუსიკის დაკვრა, არა თუ სადმე ბარში, კაფეში და ასე შემდეგ, სახლშიც კი, თუმცა როგორც ხედავთ, ახალგაზრდები ამ წესებს მაინც არ ითვალისწინებენ. რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი რამ არის აკრძალული ირანში და სხვა შეიძლება იყოს ძალიან ბევრი რამ მუსიკას უკავშირდება, გიორგი, მინდა რომ შენ აქვს ინფორმაცია. მარიამ, შენც ნებართ ვიცი, ერთ ქალბატონზე მეც გავამახვილებ ყურადღებას, ეს არის ზოია ფირზადი, რომელიც გახლავთ მწერალი, ირანელი, რა თქმა უნდა, თანამედროვე და მიუხედავად იმისა, რომ ასევე ისიც საუბრობს ცენზურაზე და იმაზე, რომ ყოველი წიგნის გამოსვლის შემდეგ ის ნერვიულობს და ფიქრობს იმას, როგორი გამოხმაურება მოჰყვება მას, მაგრამ მიუხედავად ამისა, ის მაინც ახერხებს იმას, რომ გენდერულ თანასწორობაზე ისაუბროს ირანში, წარმოედგინე ხმამაღლა და იმდენად პოპულარულია სწორედ მისი რომანები, რომ ერთ-ერთი
მათგანი, რომელსაც ქვია შევეგუებით, 21-ჯერ დაიბეჭდა უკვე, ანუ 21-ჯერ გამოვიდა ახალი ტირაჟი. თუ ირანელ მწერლებზე ვისაუბრებთ და თან ქალბატონებზე, გოლი თარაყიც უნდა გავიხსენოთ, ასე ვთქვათ, თუმცა ამ ქალბატონზე უნდა ითქვას, რომ ის ცხოვრობს თეირანთან, ანუ პარალელურად პარიზში და შეიძლება ითქვას, მე პირადად ასეთი განცდა მაქვს, თუ შეიძლება რომ მოგახვიოთ ჩემი აზრით, თავს რომ ალბათ მას ეს პარიზში ცხოვრებაც უფრო მეტად ხო უხსნის ამ ფრთებს და უფრო მარტივად საუბრობს ყველაფერზე. მე ასე მგონია, რა ვიცი. თუმცა ის ამბობს, როდესაც პარიზში ვარ, მენატრება თეირანი და ნოსტალგიაზე უწერ და როდესაც ირანში ვარ, მაშინ პარიზის თავისუფლება მენატრებაო და როგორც ჩანს, მაინც გრძნობს გოლი თარაყიც, ასე თუ ისე მაინც გრძნობს ალბათ ირანში რაღაც შეზღუდებს. თუმცა რა თქმა უნდა, ისლამური რევოლუციის შემდეგ ირანში ეს სიტუაცია აღარ არის, რაც მანამდე იყო. მიუხედავად იმისა, რომ აგრძელობები მაინც დარჩა, ახალგაზრდები მაინც ცდილობენ, რომ წავიდნენ ამ აგრძელობების წინააღმდეგ და როგორც ჩანს, არც ისე არის ჯებიან, იმიტომ რომ ხო. ადრე თუ გვიან ამ ტიპის აგრძელობები თავდება ხოლმე და ეგუებიან როგორც მართლობები ისე საზოგადოება, რომ ანუ ერთ ადგილზე ვერ გაჩერდება საზოგადოება. თავარი აგრძელობს არ შეეგუონ პირიქით ადამიანები. ისინი ანუ ვერ შეეგუებიან, იმიტომ რომ ახალი თავა მოდის, ახალი სისხლი, ახალი ჟინი, ახალი ნიჭი და შესაბამისად, ანუ ეს ათხელებს, ამ კედლებს, ეს დარტყმები, რომლებიც არის აშენებული, საკმაოდ სქელი კედლები და ადრე თუ კი მაინც გაარღვევენ ამას. იგივე ხდება სწორედ დღეს ირანში და იგივე ხდება ყველა იმ ქვეყანაში, რომელიც თქვენ წარმოედგინეთ. ადრე თუ გვიან, არ ვიცი ჩვენ მოგესწრებით რა, ჩრდილოეთ კორეაც მოიქცევა აი ამ მარწ, ანუ ამ მარწუხებს გაარღვევენ და ისინიც იქნებიან თავისუფლები და ისინიც შექმნიან იმას, რისი სურვილიც აქვთ და იმას, რასაც უბრძანებენ. კი ბატონო. რა თქმა უნდა, ჩვენ ისტორიის მანძილზე ალბათ ძალიან ბევრი ქვეყანა გვახსოვს ასეთი. უბრალოდ ზოგის დრო ალბათ გვიანდგება, ზოგის უფრო ადრე. და ჩვენი დრო ნამდვილად დადგა იმისა, რომ დავასრულოთ საუბარი. ამოიწურა ჩვენი დრო. მარია, მადლობა სტუმრობისთვის, საინტერესო საუბრისთვის. მადლობა თქვენ. ჩვენ დავამშვიდობებით სულ ცოტა ხნით ჩვენს მსმენელს. ინფორმაციას დავტოვებთ, შემდეგ გვექნება ამინდი, ვალუტა, სპორტი და დავბრუნდებით და ისევ ვისაუბრეთ საკმაოდ საინტერესო თემებზე. დროებით.